კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა 2 საათზე, ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. გამოშვებას შენახავთ. ოპოზიციური პარტიები მორიგ შეხვედრას მართავენ, რას განიხილავენ ლიდერები ლეიბორისტული პარტიის ოფისში. Კირჩის ლიდერები ახლა უკვე პარტიულ რესურსს ინაწილებენ, ზურა ჯაფარიძე მხოლოდ სახელს ითხოვს. Diplomatებთან შეხვედრის შემდეგ ოპოზიცია ისევ შეიკრიბა, ამ წუთებში პოლიტიკური ლიდერები მოლაპარაკებებს ლეიბორისტული პარტიის ოფისში მართავენ. Რაზე მსჯელობს ოპოზიცია? ნინო არგულიანისგან მოვისმენთ. ნინო, რა კომენტარები გაკეთდა ადგილზე? Თამთა ლეიბორისტული პარტიის ოფისთან განცხადებები ამ წუთებში კეთდება, აქ ოპოზიციის ლიდერები იკრიბებიან და როგორც ირკვევა, ბარიერ გადალახული პარტიები იმ პარტიებს, რომლებიც პარლამენტში ვერ მოხვდნენ, დღეს მოთხოვნებთან დაკავშირებით ესაუბრებიან იმ მოთხოვნებზე, რომელიც გუშინ პოლიტიკურმა პარტიებმა დიპლომატებთან მიიტანეს. ოპოზიცია დღესაც ხაზგასმით ამბობს, რომ მათი მოთხოვნა ახალ არჩევნებთან დაკავშირებით არის სუცვლელი, ამბობს იმას, რომ სამი პუნქტია ჩამონათვალში არჩევნებში. Ის გარდა არის ცესკოს ცვლილება, ადმინისტრაციის ცვლილება და მათივე შეფასებით პოლიტპატიმრების გათავისუფლება. Ჩვენთვის აუცილებელია, რომ ოპოზიციური ერთობა იყოს და აუცილებელია, რომ მესერთობა იყოს ძალიან მტკიცე. Რა შეეხება პოზიციების გაცვლა-გამოცვლას და რაღაც ზოგადად ინფორმაციის გაცვლა-გამოცვლას, ჩვენ აქამდეც გუშინ წინაც მუდმივი კოორდინაცია ჰქონდა როგორც ნებისმიერ პარტიასთან, მათ შორის ბატონ შალვასთან. ამიტომ ეხლა გვექნება ჩვეულებრივი საკოორდინაციო შეხვედრა, განსაკუთრებული ესეთი საკითხები არ განიხილება. Შევჯერდით, კონსენსუსი მოიძებნა და ყველა აი ეს ბარიერ გადალახული პარტია, ნუ გუშინაც ხედავდით, რომ ვიყავით ელჩებთან შეხვედრაზე. ეს არის კომპლექსურად სამი მიმართულება, რაზეც ადრე იყო საუბარი. ეს არის არჩევნების საკითხი, ეს არის არჩევნო ადმინისტრაცია და წესები და პატიმრების თემა. Რა თქმა უნდა, უფრო ჩაშლილი, პუნქტობრივად გაფართოებული და ისეთი სახით, რომელზეც უკვე მოლაპარაკება შეიძლება. ზოგადად ის, რომ ოპოზიცია ამდენი ხანი ესაუბრება ხელისუფლება სხვადასხვა წინადადებებს თავაზობს, ეს უკვე ძალიან დიდი კომპრომისია ჩვენის მხრიდან, იმიტომ რომ ხელისუფლებამ გადალახა ყველანაირი წითელი ხაზი 31 ოქტომბერს. რაც შეეხება ოპოზიციის წინადადებებს, მე ვთვლი, რომ ისინი არის კომპრომისული, იმიტომ რომ მე პირადად მაქვს უფრო მკვეთრი პოზიცია და მქონდა, მაგალითად მიმაჩნდა, რომ საერთოდ არ უნდა გველაპარაკა რიგარეში არჩევნებზე, ვინაიდან არჩევნები ერთმნიშვნელოვნად გაყალბა. დიახ, უნდა მოგვეთხოვა ხელახალი არჩევნები, იმიტომ რომ პროცედურულად, როდესაც კანონი, ესე ვთქვათ, ირღვევა, როდესაც არჩევნები ყალბდება, ხელახალი არჩევნები უნდა ჩატარდეს, მაგრამ მესმის საერთო შეთანხმება, რომ აუცილებელი იყო გარკვეული კომპრომისული ნაბიჯის გადადგმა. ეს განცხადებები ლეიბორისტული პარტიის ოფისთან შეხვედრის დაწყებამდე გაკეთდა, სწორედ ამ წუთებში იკრიბებიან ოფისში ლიდერები და ვნახოთ, რა განცხადებები გაკეთდება უკვე კონსულტაციების დასრულების შემდეგ. მადლობა, ნინო არგულიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ზურაბ ჯაფარიძე პარტიის სხვა ლიდერებს გირჩის რესურსების განაწილებას და გაყოფას თავაზობს. ამის შესახებ მან ისე ფეისბუქის დახურულ ჯგუფში დაწერა, თქვა, რომ ერთობის შენარჩუნების რესურსი ამოწურულია და გუნდელებს სურს ცივილურად დაემშვიდობოს. მაკუნა აბულაძე, გაგაცნობთ თემის დეტალებს. მაკუნა, ჩვენ მხოლოდ სახელი, მათ ყველაფერი დანარჩენი, ამბობს ზურაბ ჯაფარიძე. საინტერესოა, როგორ მიმდინარეობს განაწილების პროცესი. Თამთა, რაოდენ პარადოქსულადაც არ უნდა ჟღერდეს, პარტია გირჩი ჯერ ისევ ყველასია, ვინაიდან ამ დროის მონაცემებით არავინ არსად წასვლას არ აპირებს. შესაბამისად, როგორ გადანაწილდება პარტიული რესურსი, ვის პარტია დარჩება, ვის სახელი ფეიჯი თუ გირჩთან ასოცირებული ჯგუფები, ესეც გაურკვეველია. თავად პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ზურაბ ჯაფარიძე კი სოციალური ქსელით კომუნიკაციის ფორმას ინარჩუნებს, ვინაიდან ის ამ დრომდე უკვე ყოფილ თანაგუნდელებს პირადად არ შეხვედრია და მან პირველი განცხადების მსგავსად ისევ გირჩის დახურულ ჯგუფში გავრცელა სტატუსი, სადაც ის წერს, რომ მოლაპარაკებების რესურსი დანარჩენ ლიდერებთან უკვე ამოწურულია. მისივე განმარტებით მან ცივილური გაყრის გზები შესთავაზა ლიდერებს, რაზეც უარი მიიღო და ის აქ განმარტავს, რომ ზურა ჯაფარიძე მას შემდეგ, რაც ასევე მან გაიარა კონსულტაციები გირჩის
დამფუძნებლებთან ითხოვს მხოლოდ სახელს გირჩს და გირჩის პეიჯს. შესაბამისად მისივე განცხადებით ამაზე უარი მიიღო დანარჩენი ლიდერებისგან და მისი თქმით იყო მუქარები და შეურაცხმყოფელი განცხადებებიც. რაც შეეხება მეორე მხარეს გირჩის ასევე ლიდერებს, რომლებიც ამბობენ, რომ არსად წასვლას არაპირებენ და გირჩის საქმიანობის გაგრძელებას გეგმავენ, აცხადებენ, რომ ჯაფარიძემ სრულად გამოაქვეყნოს ამ ჩანაწერის სრული ვერსია, ვინაიდან სანდრო რაქუაშვილს, რომელსაც ჩვენ სატელეფონოდ ვესაუბრეთ, ამბობს, რომ ეს არ არის სრული განცხადება იმ საუბრის, რომელიც მართლაც შედგა. რაც შეეხება მოთხოვნებს, რაქუაშვილის განცხადებით, მისთვის გაუგებარია, რას ნიშნავს გირჩი, სახელი გირჩი, ის აპირებს თუ არა ახალი პარტიის შექმნას და ასე შემდეგ, და კითხვები, რომელიც ჯერ გირჩში დარჩენილებს ზურა ჯაფარიძესთან აქვთ, ისინი ამბობენ, რომ მას შემდეგ გახდება საჭირო იგივე კენჭისყრა თუნდაც ამ პარტიული რესურსის განაწილებასთან დაკავშირებით, რაც უშუალოდ კომუნიკაცია შედგება. თავად რაქუაშვილი ამბობს იმას, რომ ზურა ჯაფარიძეს დანარჩენმა სამეულმა არაერთ გზის შესთავაზა კომუნიკაციის პირდაპირი ფორმა, თუმცა მან ამდრომდე უარი განაცხადა. ჩვენ არ გვაქვს პრეტენზია გირჩის ყველა რესურსზე, მაგრამ თვლით, რომ სახელი გირჩი, ისევე როგორც გირჩის Facebook გვერდი, უნდა დარჩეს ჩვენთან. ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ერთიც და მეორეც გოგა ხაჩიძის შექმნილია. გუშინ დილით მე მქონდა კომუნიკაცია იაგო სანდრო ვახოსთან და შევთავაზე ცივილიზებული ფორმით დაშორება. ჩვენ გრჩება მხოლოდ სახელი და Page-ი, ხოლო მათ რჩებათ ყველაფერი დანარჩენი. ბიბლიური თავისუფლება თავისი შემოსავლებით, პორტალი თავისი ჯედებით, ვებგვერდი, Facebook ჯგუფები, ავეჯი, ინვენტარი და ასე შემდეგ. პასუხად მივიღე: ჯერ რჩევა, რომ დავუკებულიყავი, შემდეგ მუქარა, რომ გავნადგურდებოდი, შემდეგ ეჭვი, რომ შესაძლოა სუსის კაცი ვიყო, ბოლოს კი ისევ რჩევა, რომ ჩემინებით წავსულიყავი გირჩიდან, რადგან სახელში უკვე მიწერია გირჩი და ეგ უნდა ვიმყოფინო ამ პასუხიდან გამომდინარე. დღეს კიდევ ერთხელ ამჯერად საჯაროდ თავაზობ ამ ადამიანებს ცივილიზებულ გაყრას. ჩვენ პრეტენზიას ვაცხადებთ მხოლოდ სახელსა და Facebook გვერდზე. მეტიც ვთავაზობთ, რომ ეს საკითხი, ვის რჩება სახელი და Facebook გვერდი, გადაწყვიტოთ თქვენ გირჩმა, ამ ჯგუფში მოწყობილი მარტივი პოლით ან პორტალზე ჯედებით კენჭისყრით. თუ თქვენი გადაწყვეტილება იქნება მათ სასარგებლოდ, ჩვენ უარს ვიტყვით ყველაფერზე და დავიწყებთ ნულიდან. ამისთვისაც სრული მზაობა გვაქვს. რაც შეეხება მათ მუქარებს და იმას, მე მხოლოდ ის მენეჯერს შემიძლია ვთქვა, შევთავაზო ზურას, რომ მთლიანი მიმოწერა დადოს მაშინ, იმიტომ რომ ორი სიტყვა რო ამოიღო ერთი ადრესიდან, იქიდან არ არის ნებული ეს თვათი სწორი. ჩვენ არ ვიცით ეჯი დასეგენ რა სახელი დასნიშნავს არის და ახალ პარტიას აარსებს და გიჩი სახელი უნდა, ანუ მინიმუმ ჩვენი პოზიცია მიგივია რა, სანამ არ გაველაპარაკებ, სანამ ზურა მინიმუმ წესად არ გვეტყვის რა უნდა საერთოდ, აი გასწორებს სახელი, ხო? როგორც მოისმინეთ, ჯერ ისევ გაურკვეველია, თუ ვინ წავა და ვინ დარჩება პარტია გირჩში, ვინაიდან ყველა ლიდერი საკუთარ თავს სწორედ ამ პარტიაში ხედავს. ახლა თითოეულ მათგანს ალბათ კომუნიკაციის ინფორმის მოძებნა მოუწევს, რომლითაც საბოლოო ჯამში ერთმანეთში მაინც გაარკვევიან, თუ ვინ რას ითხოვს. მადლობა, მაკუნ აბულაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების ისევ რეკორდული რაოდენობა აღირიცხა. 5450 ახალი პაციენტი ბოლო დღეღამაში. სტატისტიკა საგან გაშვა, თუმცა წინა დღეების მსგავსად ადამიანთა ქიმები არა ვირუსის გავრცელების მასშტაბის ზრდას, არამედ მის გამოვლენას და ტესტირების გაფართოებას უკავშირებენ. ნუცა ტრაპაიძე გაგაცნობთ უახლეს მონაცემებს და თემის შესახებ ამ დრომდე გაკეთებულ კომენტარებს ნუცა გისმენთ. ახლა კორონავირუსთან ბრძოლის პროცესში მთავარი იარაღი ორთვიანი შეზღუდვების პარალელურად ინტენსიური ტესტირება. მესამე დღეა პროცესში მთელი ქვეყნის მასშტაბით 300-მდე კლინიკაა ჩართული. მიზანი არის სწრაფად მოხდეს რაც შეიძლება მეტი ინფიცირებულის გამოვლენა და იზოლირება, რამაც ვირუსული ინფექციის გავრცელების შენელება უნდა გამოიწვიოს. მხოლოდ გასული დღეღამის განმავლობაში ქვეყანაში 18000-ზე მეტი მოქალაქე გამოიკვლია. სწორედ ამ პროცესთან არის კავშირში დღიური მაჩვენებლის მკვეთრი მატება. ბოლო 24 საათში ქვეყანაში ინფიცირების 500
Քեն გამოაცხადეთ მიზნობრივი წერტილოვანი შეზღუდების ორთვიანი კონკრეტული გეგმა, რომლის ფარგლებშიც ვატარებთ ინტენსიურ ტესტირებას, რომელიც გულისხმობს 24 საათის განმავლობაში დაახლოებით 20000 ტესტის ჩატარებას მხოლოდ სახელმწიფოს მხრიდან. Დღეის მდგომარეობით, ბოლო 24 საათის განმავლობაში ჩატარდა 18.095 ტესტი. Საიდანაც 7.716 არის ანტიგენის სწრაფი ტესტი, ხოლო 10.379 PCR ტესტი. Სწორედ აღნიშნული შედეგად, ბოლო 24 საათის განმავლობაში გამოვლენილია ვირუსით ინფიცირების 5450 ახალი დადასტურებული შემთხვევა. Ხოლო ქვეყანაში პანდემიის გავრცელებიდან დღემდე დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 158144-ს. Ბოლო 24 საათში გამოჯამრთელდა 2306 პირი, ხოლო ჯამში გამოჯამრთელებულთა რაოდენობა გაზრდილია 129200-მდე. Სამწუხაროდ უკანასკნელი 24 საათის განმავლობაში გვაქვს გარდაცვალების შემთხვევებიც ვირუს ემსხვერპლა 37 პირი. Ხოლო ჯამში ქვეყანაში პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუს 1462 ადამიანი ემსხვერპლა. Ინტენსიური ტესტირების პროცესი მიმდინარეობს მთელი საქართველოს მასშტაბით, თუმცა განსაკუთრებული ინტენსივობით დიდ ქალაქებში. Მესამე დღე ანტიგენზე დამყარებული სწრაფი ტესტების რიგში დგანან ის მოქალაქეები, რომელთაც სიმპტომები გამოუვლინდათ. Ამას გარდა ტარდება PCR ტესტები საერთო ჯამში. ქვეყანაში ტესტირების დღიური მაჩვენებელი 20000-მდე უნდა გაიზარდოს. სტატისტიკის მიხედვით რეგიონებს შორის ინფიცირების ახალი შემთხვევების ყველაზე მაღალი მაჩვენებლით კვლავ იმერეთი ლიდერობს. აქ კორონავირუსი 931 პირს დაუდასტურდა. Მას მოსდევს შიდა ქართლი 528 ახალი ინფიცირებული და აჭარა 453 ახალი პაციენტით. ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ ქუთაისში კორონავირუს 84 წლის ასაკში ემსხვერპლა ზურაბ ჯავახიძე, ქართული სპორტის მკვლევარი და ქუთაისის საპატიო მოქალაქე. Გაფართოვდა ტესტირების არეალი ნებისმიერ პირს, რომელსაც აქვს COVID-ისათვის დამახასიათებელი რომელიმე სიმპტომი, შეუძლია დაუკავშირდეს თავის ოჯახის ექიმს ან მიმართოს პირდაპირ პოლიკლინიკას საცხოვრებლის მიმდებარედ და მას ჩაუტარდება სწრაფი ანტიგენზე დაფუძნებული ტესტირება. აღნიშნული ჩვენ საშუალებას მოგცემთ შეზღუდავი ღონისძიებების გეგმის პირველ ეტაპზე გამოვავლინოთ ინფიცირების ყველა და პოტენციური ინფიცირების შემთხვევა. მუშაობთ კიდევ უფრო ეფექტურად COVID-ის წინააღმდეგ მუშაობის საკითხებთან დაკავშირებით და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის, რომ მაქსიმალურად ყველა ჩვენი თანამოქალაქისთვის გავხადოთ ხელმისაწვდომი ის სწრაფი ანტიგენის ტესტები, რომელიც უკვე ჩაშვებულია და რომლის აღებაც და გატესტოს უკვე ჩვენს თითოეულ მოქალაქეს, რომელსაც აქვს სიმპტომები, შეუძლია უკვე ადგილზე თავიანთი მუნიციპალიტეტის მასშტაბით. გარკვეულწილად გამოიწვია გამოვლენის ასე შესაძლებლობების რდამაც, როგორც მოგეხსენებათ, სახელმწიფო მიიღო გადაწყვეტილება ახალი გენერაციის მაღალი ვალიდაციის ანტიგენის ტესტის ასე ვთქვათ მასობრივი გამოყენებისა. ამასთან დაკავშირებით გვქონდა ჩვენ შეხვედრები გუშინ ქუთაისის პირველადთან, ჯანდაცვასთან და დღეს იმერეთის რეგიონის რაიონების პირველად ჯანდაცვებთან. ქალაქებს სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში სამეგრელო ზემოსვანეთის მასშტაბით სწრაფი ტესტის ჩატარება შეუძლიათ 30 ლოკაციაზე. ლოკაციების რიცხვი გაიზრდება ორშაბათიდან. ასევე სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონის მასშტაბით მობილიზებულია შესაბამისი დაწესებულების რესურსები და მიმდინარეობს სწრაფი ტესტირებები. სულ გამოჯამრთელდა აჭარაში 430 პაციენტი. Ახალი შემთხვევა გვაქვს 453. კლინიკებიდან გამოჯამრთელდა და გაწერილი იქნა საერთო ჯამში 112 პაციენტი. დღეს დილისთვის ბათუმის რესპუბლიკურში გვყავს 201 პაციენტი COVID-19-ით ინფიცირებული, 48 პაციენტი იმყოფება აქედან რეანიმაციურ განყოფილებაში, 9 პაციენტი გვყავს აპარატულ სუნთქვას და მათი მდგომარეობა კრიტიკულად მძიმედ ფასდება. 37 პაციენტი მუდმივ რეჟიმში ღებულობს ჟანგბადს მაღალი წნევით. განყოფილებაში მყოფი პაციენტების მდგომარეობა საშუალო სიმძიმისა და ზოგადად სტაბილურია მათი მდგომარეობა.
გასული დღეღამის განმავლობაში რესპუბლიკურ საავადმყოფოში ერთი პაციენტი გარდაიცვალა. დღეისათვის ჩვენთან დაფიქსირდა ორი გარდაცვალების შემთხვევა, აქედან ერთი მამაკაცი გადმოყვანილი იყო სხვა კლინიკიდან, რომლის მდგომარეობაც იყო მძიმე. მიმდინარეობდა მასთან რეანიმაციული ღონისძიებები, თუმცა შედეგი დადგა ესეთი ჩვენთვის მძიმე. რაც შეეხება მეორე ქალბატონს, იყო ასაკოვანი ქალბატონი, რომელიც გადმოყვანილი იქნა ბინიდან, მისი მდგომარეობაც იყო მძიმე და აქაც რეანიმაციული ღონისძიებების შემდეგ დადგა გარდაცვალების. ქვეყანაში COVID-19 პანდემიის გავრცელებიდან დღემდე გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 158,154-ს. ჯამში გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა გაიზარდა 129,210-მდე. 2020 წლის 26 თებერვლიდან დღემდე სულ გვაქვს 1462 გარდაცვალების შემთხვევა. მადლობა, ეს იყო ნუცა ტრაპაიძე. Polo uzdaut sači pandemii din gama mdinere dața se buli șez gudobis dar govis cxras otmuz da tertmedi pakti agiritsha. Și dacă s-a cumit sa ministros informații de izolație de carantină este sis dar govis atuis, oriata silarit otmuz da șudi mokala ke da ajarime smachori sarian isin uin sa gamas cxridan dinis hut saatam de gada atgil de boda. Amastan otslariani sancția da uzasta im cxras otmokala ke sromotac mirbe biare ketet. Საფლიოში კორონავირუსით იმბიცირების დღიურმა მაჩვენებელმა უკვე 700,000 მიაღწია ჯამში პანდემიის დაწყებიდან დღემდე სულ 66,200,000-ზე მეტი ადამიანი დაინფიცირდა. ყველაზე რთული ვითარება მსოფლიო რეიტინგის პირველ ადგილზე მყოფ შტატებსა და ევროპაშია. თუმცა აღსანიშნავია, რომ სტატისტიკის ზრდის ტენდენციის ფონზე ამერიკასა და ევროპაშიც მოსახლეობას უკვე ვაქცინაციისთვის ამზადებენ. 2021 წელს მსოფლიოს ჰუმანიტარული კატასტროფა ელოდება, ამიტომაც ვაქცინის გადანაწილების პროცესში მდიდარმა სახელმწიფოებმა ღარიბი ქვეყნებიც უნდა გაითვალისწინონ. აცხადებენ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციაში და იმასაც ამბობენ, რომ ვაქცინა პანაცია ვერ იქნება. მართალია, ის პანდემიასთან ბრძოლაში მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია აქამდე დაწესებული ზომების დაცვა, როგორიცაა ჰიგიენა და პირბადის ტარება, ამბობენ ჯანმოში. ვეცნობით ახალ მონაცემებს იმის თაობაზე, რომ ვირუსისგან დაცვა მთელი ცხოვრების განმავლობაში არ გაგრძელდება და ამიტომ ხელახალი ინფიცირება შეიძლება მოხდეს. ვაქცინა არ ნიშნავს, რომ კორონავირუსის ნულოვანი მაჩვენებელი იქნება. შეერთებულ შტატებში ვაქცინაციისთვის მზადება უკვე დაიწყო. კომპანია ფაიზერის მიერ შექმნილი ანტიდოტის ყველა შტატში გადასანაწილებლად თვითფრინავებში სპეციალური კონტეინერები ჩაამონტაჟეს. Am კონტეინერებით მოხდება ვაქცინის ტრანსპორტირება. Მას მთელი გზის მანძილზე შეუძლია ტემპერატურა 2-დან 8 გრადუსამდე შეინარჩუნოს. ეს ერთგვარი გიგანტური მაცივარია და ჩვენ ასეთი 5 კონტეინერი უკვე მომამზადეთ. Საყოველთაო ვაქცინაციის ნებართვის შემთხვევაში შტატებში მოქალაქეების 10-ს დეკემბრის შუა რიცხვებში დაიწყებენ. ვაქცინაცია სავალდებულო არ იქნება. შტატებში ჩატარებული გამოკითხების თანახმად, COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინის გასაკეთებლად ამერიკელთა 60% მზადაა. არ ვფიქრობ, რომ ვაქცინაცია სავალდებულო უნდა იყოს. ამას ვერ მოვითხოვთ, თუმცა ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ადამიანებმა სწორი გადაწყვეტილება მიიღონ. მაგრამ სავალდებულოა ნიღბების ტარება. ახლა მას მეც გავიკეთებ, რითაც მოქალაქეებს მაგალითს მივცემ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კაცრი აკრძალვების ფონზე ინფექციის გავრცელების მაჩვენებელი შედარებით შემცირდა დიდ ბრიტანეთში. გაერთიანებულ სამეფოში საყოველთაო ვაქცინაციისთვის ემზადებიან. მომავალი კვირიდან ქვეყანა კომპანია ფაიზერ ბიოტეკის მიერ წარმოებული ვაქცინის 800,000 დოზის მიღებას ელოდება. ვაქცინაციის დაწყებას კი სამშაბათიდან იმედოვნებენ. ჩვენ მხოლოდ მარეგულირებელი უწყების მიერ დამტკიცებულ ვაქცინას გამოვიყენებთ. პროცესი მკაცრად გაკონტროლდება. საყოველთაო ვაქცინაციის ნებართვამ ჩვენ დამაჯერებლობა და იმედი შეგმატა. ვიმედოვნებთ, რომ მომდევნო წლის ბოლომდე მილიონობით ვაქცინის დოზას მივიღებთ, თუმცა ეს ყველაფერი დამოკიდებულია წარმოების ისრაფეზე. ვაქცინაციას მეტი სიფრთხილით ეკიდება საფრანგეთი. ქვეყნის ხელისუფლებაში მიაჩნიათ, რომ პრეპარატმა ჯერ საჭირო აპრობაცია უნდა გაიაროს, ხოლო შემდეგ კი უნდა შემოწმდეს როგორც ეფექტიანობის, ასევე ტოქსიკურობის კუთხით. ამასთან ოფიციალური პარიზი ამბობს, რომ ვაქცინაცია სავალდებულო არ იქნება. Ადგილობრივი წარმოების სპუტნიკ V ვაქცინისთვის რეგისტრაცია დაიწყო რუსეთში. პრეზიდენტის განკარგულებით პირველ რიგში რისკ ჯგუფში შემავალი მოქალაქეების, მაგალითად სამედიცინო პერსონალის ვაქცინაცია ჩატარდება, თუმცა მოსახლეობის ნაწილი ვაქცინას სკეპტიკურად უყურებს.
Процеси дроши гаицелеба, вакцинац хом шезгудули раоденобис гвакс. Пандемия гагрзелдеба. Дрес мгони 25000 ту мети шемтхова гвакс. Мгони аром запхуламде асе гагрзелдеба. Ме ар ваპирებ ацрас. Давелодебис шедекс. Ჩინური კომპანია სინოვაკ ბიოტექის მიერ წარმოებული ანტიდოტის მილიონი დოზა უკვე მიიღო ბრაზილიამ. ქვეყანა ვაქცინის გამოცდის დასკვნით ეტაპში მონაწილეობს. შედეგები 15 დეკემბერს გახდება ცნობილი. ვაქცინაციის დაწყებას კი ბრაზილია იანვრიდან გეგმავს. 27 მინისტერიალზე საქართველოს მეგობართა ჯგუფმა ჩვენი ქვეყნის მხარდამჭერი განცხადება მიიღო. ოფიციალურ ტექსტში გამოხატულია შეშფოთება რუსეთის ქმედებების გამო, განსაკუთრებით COVID პანდემიის პირობებში. ასევე განცხადებაში ვკითხულობთ, რომ იმ ადამიანების დაღუპვა, რომლებსაც 2019 წლის სექტემბრიდან ეგრეთ წოდებული გადასასვლელი პუნქტების დახურვის გამო სწრაფი და ადეკვატური სამედიცინო დახმარების შესაძლებლობა წაერთვათ, არის კიდევ ერთი ტრაგიკული ილუსტრაცია იმ მძიმე შედეგების, რომლებიც ადგილობრივ მოსახლეობას აქვს. აღნიშნული განცხადების ქართულ თარგმანს საქართველოს საგარეო უწყება ავრცელებს. ჩვენ კიდევ ერთხელ ვადასტურებთ სრულ მხარდაჭერას საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში. საქართველოში რუსეთის სამხედრო შეჭრიდან 12 წლის შემდეგ ჩვენ კვლავ ღრმად ვართ შეშფოთებულნი საქართველოს ტერიტორიის ნაწილების ოკუპაციის გამო და ხაზს უსვამთ კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარების აუცილებლობას. ჰელსინკის დასკვნითი აქტისა და საერთაშორისო სამართლის, მათ შორის გაეროს ქარტიის სრული პატივისცემის საფუძველზე. ჩვენ მოვუწოდებთ რუსეთის ფედერაციას დაუყოვნებლივ შეასრულოს 2008 წლის 12 აგვისტოს ევროკავშირის შუამავლობით გაფორმებული ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების ფარგლებში ნაკისრი მკაფიო ვალდებულება და გაიყვანოს თავისი ძალები კონფლიქტის დაწყებამდე არსებულ პოზიციებზე. ასევე ვალდებულება უზრუნველყოს ჰუმანიტარული დახმარების შეუფერხებელი მიწოდება და ხელი არ შეუშალოს ადგილზე უსაფრთხოების საერთაშორისო მექანიზმების შექმნას. ჩვენ ასევე მოვუწოდებთ რუსეთს უკან წაიღოს საქართველოს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის რეგიონების დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარება. ჩვენ გმობთ რუსეთის ფედერაციასა და აფხაზეთის რეგიონ შორის საერთო სოციალურ-ეკონომიკური სივრცის შექმნის შესახებ პროგრამის დამტკიცებას, როგორც საქართველოს, აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის რეგიონების დე-ფაქტო ანექსიის მიმართულებით გადადგმულ კიდევ ერთ ნაბიჯს. საგარეო საქმეთა მინისტრის შეფასებით, 27 მინისტერიალი საქართველოსათვის მნიშვნელოვანი შედეგები დაასრულა. დავით ზალკალიანის განცხადებით მიღებული აგრეთ წოდებული ხუთეულის განცხადება, როგორც მინისტერიალის ერთგვარი დასკვნითი დოკუმენტი, სადაც პირველად მრავალი წლის შემდგომ საუბარია საქართველოში არსებულ კონფლიქტზე. გამოხატულია მხარდაჭერა ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის მიმართ, ასევე ხაზგასმული აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში ადამიანის უფლებების გაუარესებული მდგომარეობა. Levandel ministerialze am formit mokmedma da qopilma tavjdomareebma gamokhates sakutari shepaseba okupirebul territoriebze arsebul situatsiastan dakavshirebit aris dagmoba da miughebloba mimdinare okupatsiis protsesis aris shepasebulis mzime humanitaruli situatsia romelits sheikna okupirebul territoriebze da aris mozodeba rusetis federatsias federatsiis mimart rom daitsvas saert შორისო სამართლის ნორმები. მეორე მნიშვნელოვანი განცხადება გახლავთ საქართველოს მეგობარი ქვეყნების ჯგუფის განცხადება. ეუთოს 15 წევრი ქვეყანა გამოხატავს მკაფიო მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ, მოუწოდებს რუსეთის ფედერაციას, რომ შეასრულოს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის ვალდებულება. ეს პროცესი შეფასებულია როგორც ფაქტობრივი ანექსია და ეს არის ძალიან მკაფიო და მძაფრი საერთაშორისო შეფასება, რომელიც პირველად მოხდა ჩვენი საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. გაერთიანებულ სამეფოში საქართველოს ელჩმა დედოფალ ელისაბედ მეორეს რწმუნებათა სიგელები გადასცა. სოფიო კაცარავა გაერთიანებულ სამეფოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის პირველი ელჩია, რომელმაც დედოფალ ელისაბედს რწმუნებათა სიგელები ბუკინგემის სასახლიდან ვირტუალურ ფორმატში გადასცა. დედოფალი ვიდეო ჩართვაში უინძორის სასახლიდან მონაწილეობდა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ქურდული სამყაროს წევრობისათვის თბილისში ორი მამაკაცი დააკავა. გამოძიების ინფორმაციით, ბრალდებულები ერთ-ერთ ბიზნესმენს ფულს ძალავდნენ და იარაღით ემუქრებოდნენ. მეტ დეტალს ამ საქმის შესახებ თამარ შარიქაძე გაგაცნობთ.
სწორედ ორივე დაკავების ორივე პირის დაკავების შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა ის ფარული ჩანაწერი, რომლის მიხედვითაც მოხდა ორივე პირის დაკავება. ბრალდ გამოძიების მტკიცებით ფარულ ჩანაწერში კარგად ისმის თუ როგორ სწხოვენ ისინი ბიზნესმენს, რომელიც თეთრაწყაროს მუნიციპალიტეტში მოღვაწეობდა $10,000 იმისთვის, რომ მას ეს თანხა გადაერიცხა ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის ბორია აფაკას სახელით ქურდული სამყაროსთვის. ისინი იარაღის დემონსტრირებით ასევე ბიზნესმენს ემუქრებოდნენ, რომ იმ შემთხვევაში თუ ის ფულს არ გადაიხდიდა, წაიყვადნენ თურქეთში და მას მოუწევდა შეხვედრა კანონიერ ქურდებთან. გამოძიებამ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა ორივე პირი დააკავა დროებით საცხოვრებელ სახლთან, სწორედ მას შემდეგ, რაც ბიზნესმენმა მათ $5,000 გადასცა და ეს თანხა სწორედ მათი მანქანიდან იქნა ამოღებული. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა ასევე ამოიღეს დროებითი საცხოვრებელი სახლიდან ორი ცეცხლსასროლი იარაღი, ორი მჭიდი და 13 საბრძოლო ვაზნა და ასევე ტელეფონი, რომელიც გამოძიების მტკიცებით ბრალდებულები იყენებდნენ იმისთვის, რომ ისინი უცხოეთში მყოფ კანონიერ ქურდებთან ეკონტაქტათ. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ დაკავებულების ადვოკატს, რომელმაც ჩვენთან საუბარში განმარტა, რომ ორივე დაკავებული პირი ამდრომდე დუმილის უფლებას იყენებენ და თავს დამნაშავედ არ ცნობენ. მალხა სალაყაიამ ჩვენთან თქვა, რომ სასამართლო პროცესი 16 დეკემბერს არის ჩანიშნული და სწორედ ამ სასამართლო პროცესზე აპირებს ის დაამტკიცოს თემა იმის შესახებ, რომ არ არსებობს არანაირი მტკიცებულება იმისი, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფებს რაიმე ტიპის შეხება ჰქონდათ ქურდულ სამყაროსთან და ამოღებულ ტელეფონზე არ არის ჩანაწერი, სადაც რითიც დამტკიცდება მისი დაცვის ქვეშ მყოფების ბრალეულობა. საქმის წარმოდგენილი ყველა მასალა ადასტურებს იმას, რომ ქურდულ სამყაროსთან მათ არანაირი კავშირი არ აქვს და ეს არის მოგონილი ისტორია. ბჭყალებს ჩასმულია ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი, არავით არის ზარი ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურთან და ვიღაცა აფაქელასთან კავშირი არანაირად არ დასტურდება სახის მასალები. გამოძიება ამ დროისთვის მიმდინარეობს ორ სისხლის სამართლის კოდექსის მუხლით. ეს არის 223 და 236 მუხლი, რომელიც ერთის მხრივ გულისხმობს კავშირს ქურდულ სამყაროსთან და მეორის მხრივ ეს არის ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შენახვა, შეძენა, ასევე საბრძოლო ინვენტარის შეძენა და ჯგუფური დანაშაული. იმ შემთხვევაში თუ ბრალდებულებს ბრალი დაუდასტურდებათ, მათ 7-დან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. მადლობა თამარ შარიკაძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ბაქო-თბილისი ყარსის სარკინიგზო მაგისტრალის გავლით პირველად ჩინეთისკენ ტვირთი გადააქვთ. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით შესაძლებლობა, რომ ჩინეთისკენ საქართველოდან პირდაპირ უმოკლესი გზით წავიდეს საექსპორტო დანიშნულების ტვირთი, კონკურენტ უნარიანობას ზრდის. ნათია თურნავას თქმით, ბოლო პერიოდში ჩინეთი საქართველოს ნომერი პირველი საექსპორტო პარტნიორი გახდა ბაქო-თბილისი ყარსის. ახალი სარკინიგზო მარშრუტი 2018 წლიდან სატესტო რეჟიმში მუშაობს. ბაქო-თბილისი ყარსი, ეს არის ახალი სარკინიგზო მარშრუტი, ახალი რკინიგზა, რომელიც გადის საქართველოზე და პრაქტიკულად არის იმდერეფნის ლოგისტიკური ნაწილი, რომელიც ევროპას და აზიას ერთმანეთში აკავშირებს. ეს სარკინიგზო მარშრუტი აქტიურია უკვე 2018 წლიდან, მართალია სატესტო რეჟიმში, და დღეის ჩათვლით დაახლოებით 400,000 ტონა ტვირთი უკვე არის გადაზიდული სწორედ ბაქო-თბილისი ყარსის მეშვეობით. მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის ფაქტი, რომ სწორედ გუშინ თურქეთიდან დაიძრა პირველი კონტეინერები, რომელიც არა ჩინეთიდან მიმავალი საექსპორტო ტვირთი, არამედ
ჩინეთისკენ მიმავალი საიმპორტო ტვირთი. ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს გავლით, ჩვენი დერეფნის გავლით და საქართველო აქ ცენტრალურ როლს ასრულებს, ორივე მიმართულებით მიემართება ტვირთები. ეს ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩინეთი დღესდღეობით არის ჩვენი ნომერ პირველი საექსპორტო პარტნიორი. აი, მიუხედავად პანდემიისა, წელს 10 თვეში ჩვენ დაახლოებით 9 მილიარდი დოლარის ექსპორტი მივაწოდეთ ჩინეთს. ეს არის მთელი ჩვენი ექსპორტის 15%. და ჩვენ აწი უკვე შეგვიძლია, რომ უფრო მოკლე მარშრუტით მივაწოდოთ ამ რკინიგზის გავლით პირდაპირ ჩინეთს ეს და არა უფრო ხანგრძლივი მარშრუტით. ეს ჩვენს კონკურენტულ არიანობასაც განამტკიცებს. ბისაის საერთაშორისო ჯგუფის გადაწყვეტილებით საჩხერის სამედიცინო ცენტრი ISO სერტიფიკატის მფლობელი გახდა. ცენტრის სერტიფიკატი პოლიკლინიკისა და საავადმყოფო სამედიცინო მომსახურების გაწევისას სხვადასხვა მიმართულებაში უმაღლესი სტანდარტის დაცვისათვის მიენიჭა. ეს არის პირველი კლინიკა საქართველოში, რომელმაც ISO სერტიფიკატი მიიღო. საჩხერის სამედიცინო ცენტრი არის პირველი კლინიკა საქართველოში, რომელმაც ISO-ს ხარისხის სერტიფიკატი მიიღო. ჩვენ 2 წელი აქტიურად თანამშრომლობთ ბრიტანულ კომპანია BCI-სთან. შევცვალეთ და დავნერგეთ ახალი სტანდარტები, მიდგომები, პაციენტებზე ორიენტირებული. აღნიშნული სერტიფიკატი ადასტურებს, რომ პაციენტები მიიღებენ მაღალხარისხიან სამედიცინო მომსახურებას. ახალგაზრდობის სააგენტო მოხალისეობის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ახალგაზრდული მოხალისეობის ეროვნული სტრატეგია წარადგინა. დოკუმენტი სააგენტომ საქართველოში გაეროს ბავშვთა ფონდის მხარდაჭერით შექმნა, როგორც დღეს ონლაინ შეხვედრაზე ითქვა. სტრატეგიის არსებობა შესაძლებელს გახდის შესაბამის ინფრასტრუქტურას შეიქმნას, რათა მრავალფეროვანი მოხალისეობრივი პროგრამები დაიგეგმოს. დღესვე COVID-19 პანდემიის საპასუხოდ შექმნილი 5 საუკეთესო მოხალისეობრივი პროექტი გამოავლინეს და გამარჯვებულები დააჯილდოვეს. ახალგაზრდა მოხალისეები მთელი წლის განმავლობაში, ამართლა რთული წლის, განსაკუთრებით რთული წლის განმავლობაში, მოხალისეობრივად მთელი გულით და გულწრფელობით მიიღეს მონაწილეობა ამ მოხალისეობრივ ღონისძიებებში და დაეხმარნენ იმ თანამოქალაქეებს, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდებოდათ. ეს სტრატეგია არის პირველი ფუნდამენტური ნაბიჯი იმისკენ, რომ სახელმწიფომ სისტემურად აიღოს თავის ხელში ეს სისტემა და დაეხმაროს მას მდგრადი და გრძელვადიანი განვითარებისთვის. პროგრამის ფარგლებში პანდემიის დაწყებისთანავე ჩვენ შევძელით დაახლოებით 200 მეტი ახალგაზრდებისა და მოზარდების გადამზადება, რომლებიც აქტიურად დღემდე არიან ჩართული მოხალისეობრივ საქმიანობაში. მოხალისეების ჩართულობით ხორციელდება ისეთი პროგრამა, ღონისძიებები, რომელიც პასუხობს პანდემიით გამოწვევებს და სირთულეებს და ისინი განსაკუთრებით არიან იმ ადამიანების გვერდით, რომლებსაც დღეს ყველაზე მეტად ეს მხარდაჭერა სჭირდებათ. და ბოლოს, დღეს საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები შემოდგომის ერთათაზე ბოლო შეხვედრას გამართავს. ბორჯღალოსნები ფიჯის ნაკრებს შეხვდებიან. გამარჯვებული ტურნირზე 7 ადგილს დაიკავებს. ნათიკო გაბოძე გვიერთდება მეტი ინფორმაციით. დიახ, დუბლინში ირლანდიასთან გამართული მატჩის შემდეგ მთავარმა მწვრთნელმა ლევან მაისაშვილმა ფიჯისთან სასტარტო შემადგენლობაში სამი ცვლილება შეიტანა. ტრავმების გამო ფიჯისთან ვერ ითამაშებენ ბექა გორგაძე და ლაშა ხმალაძე. თამაშ მჭედლიძე სანდრო თოდუა შეცვლის. შარკინებაში კი სასტარტო შემადგენლობაში დაბრუნდნენ ოთარ გიორგაძე და კონსტანტინე მიქაუტაძე. ტრავმირებული ბექა გორგაძის მაგივრად შარკინების შემკრელად ახალგაზრდა თორნიკე ჯალაღონია ითამაშებს. 2012 წლიდან დღემდე საქართველოსა და ფიჯის 4-ჯერ უთამაშიათ ერთმანეთს და ბორჯღალოსნებმა მხოლოდ ერთხელ 2016 წელს მოიგეს 14-3. ბოლოს საქართველომ და ფიჯის ნაკრები ერთმანეს 2019 წლის მსოფლიო თასზე შეხვდნენ და ფიჯელებმა 55-10 გაიმარჯვეს. აღსანიშნავია, რომ ფიჯელები შემოდგომის ერთათასზე დღეს პირველ მატჩს გამართავენ. მათ ბეჯგუბში საფრანგეთის, იტალიის, შოტლანდიის წინააღმდეგ უნდა ეთამაშათ, მაგრამ პირველ მატჩამდე გუნდში COVID ინფექციის რამდენიმე შემთხვევა დაფიქსირდა და დროთა განმავლობაში დაინფიცირებულთა რაოდენობამ 29-ს მიაღწია. ტურნირის ორგანიზატორებმა კუნძულელებს ჯგუფური ეტაპის სამივე მატჩში 0-28 წაგება ჩაუთვალეს. ამ თამაშისთვის მზად ვართ, ყველას მოთამაშესაც და მოთამაშეებსაც და მწვრთნელებსაც ყველაზე კარგად გვისმის. სადარი გასაგები ამ გამარჯვების მოსაგება, თუ როგორ შევძლებთ ამის გაკეთებას, ეს უკვე ამას თამაში გვაჩვენებს. ორი განსხვავებული გუნდია და შესაბამისად ორივე ეცდება იმას, რომ თავისი სათამაშო კოზირები გაათამაშოს და აი თუ როგორ მოახერხებთ ამას, ეს უკვე იმაზეა დამოკიდებული, რამდენად ვიცით ჩვენი როლი, რამდენად შევძლებთ როცნახს გაუძლოთ
Там это арсмонопулио, полос каргат, если мы ставим строли, то это не сад, и мы демокро каргат гаузлет. А вы арет? Сатама, что с кем я бил, от гиндару гавок этот виджистан, ган мы хилет дах, лови траши, лева мадган велодот. Бевра дупро сахипато, сахипато, мотамаше витали, так он блек тебули видре, гинда уоси, да гинда ирландиац. Лева марокорс, тква, индивидуалисты были, а нумале сидонис, арапри дан ше узли, а грело е бизда дебадан, че он зеял, а дан ше узли, дефектурат, ше узлудот сипце, да ше узлудот дро. А мы тебе упорно с когда выигро, арунда, аука таре у тамаши, унда ви тамашот максимал ура структуру лад, унда ше ви нахот дитхан с бурти радган, се сгунди бурти залина сахипатуа, Да, ყველა ფერს ასაც გავაკეთეთ, უნდა იყოს გააზრებული და დისციპლინა უნდა იყოს უმაღლეს დონეზე. Мы еще гахсенем, что Борджгалос не может отгомиться, что тасса Инглистан, Уэлстан, Ирландия, Стангамарта, Шехвадраби, Борджгалос не может сами вымачить датме, с тем сагунди тамашидан тамашам да витардеба, Ирландия, Стан Шехвадраши, Георгий Куэселадзис, Лело Ромелит, Сакартолос, Награбистус, Ирвой Лико, Турнирзет, Урисаук, Этес, Лело Дацагиарес, Треске, Шем отгомиться, что тасса Даскни, Шехвадраши, Борджгалос не бип, Ирвой Гамар, Джоба, Шестебиен, Сакартоло, Пиджи, Шорис, Мачи, Эдинбургчи, Мари Пилзет, Пилиси, Строй, Текусмет, Садзе, Дайцреба, Шехвадрис, Пирдап, Репортаж, компания Imedi შემოგთავაზებთ. Მადლობა, ეს იყო ნატიკო გაბოძე, წარმატება ქართულ მორაგბეებს. ქრონიკა 2-ამდე დასრულებულია, დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ Imedi News-ზე. Нахомდეს.